ჩემი და ირაკლის მეგობრობა ცოტა სხვანაირი იყო, ისეთი არა როგორც ვთქვათ კოტეს და ირაკლის, რა თქმა უნდა. კოტე და ირაკლი ჩემთვის იყო კოტე და ირაკლი ყოველთვის, რაღაცა ერთად სულ ერთად ვახსენებდი ხოლმე რა. აი კოტემ თქვა რომ ირაკლი ჩემზე 10 წლით, ანუ მე ვიყავი ირაკლიზე 10 წლით უფროსიო, ირაკლი იყო ჩემზე 10 წლით უფროსი. და პირველად შევხვდი ზუსტად აი იმ დროს, როცა მეორე არხზე დაიწყო რაღაცა აი ეს იმ დროინდელი ავანგარდის და რაღაცა ალტერნატიული მუსიკის, პოეზიის, ყველაფრის უცებ გამოტანა რაღაცნაირად. მე მოვხვდი მაგ დროს მეორე არხზე და მუშაობდი, ვიყავი 18 თუ 19 წლის და მანდ გავიცანი კოტე და ირაკლი. იმიტომ რომ იქ ვაკეთებდი ეგეთ გადაცემა იყო დუბლი პირველი. და ნუ ყველა გადაცემაში ესეთი რაღაცა იყო რა, ანუ ირაკლი და კოტე იყო ყველა გადაცემაში. რაღაცა ახალი ლექსით, ან რაღაცა ახალი სიმღერით ირაკლისი. იმ დროს იქ დადას ჰქონდა სტუდია დადიანს და ირაკლი და დადა მაგ დროს აკეთებდნენ Children's Medicines. ამ ჯგუფი მაგ დროს ფუნქციონირებდა და იქ ჰქონდათ ხოლმე ჩაწერები და იქვე ვიღებდით ვიდეოებს, აი Wooden Monkey არის, ვთქვათ, იქვე ტელევიზიის ეზოში გადაღებული. მაგარი რაღაცები ხდებოდა და ეს ერთი ის მახსოვს კარგად ერთი კადრი. მივედი ერთ დღეს და ტელევიზია უკაცრავად იყო ჩაჯმული მთლიანად. და აი ამ ესეთ ჩაჯმულ კორიდორში, ჩაბნელებულში ვხედავ ვიღაცა ტამტამზე უკრავს, იქიდან ამოვედი, ესეთ კამერა ვერ დავინახე თავიდან. და ისხდნენ კოტე და ირაკლი და რომელი უკრავდით ტამტამზე აღარ მახსოვს. მე მგონი ირაკლი და კოტე კითხულობდა ლექს. ეგ აი ეგ მახსოვს აი ესე რა, მთელი ცხოვრებით რომ დაგამახსოვრდება ესეთი კადრი რაღაცა. ხო და ახლა რადგან აი ეს სიმღერა მთხოვეს რომ თავიდან გავუშვათო, მოვყვები რომ ჩვენ მე და ირაკლის სულ გქონდა იმაზე ლაპარაკი რომ რაღაც ერთად გავაკეთოთ და ვერც ერთხელ ვერაფერი ერთად ვერ გავაკეთეთ. ირაკლის ბოლო დაბადების დღეზე მოვხდით, ვიყავით მე, გიო სუმბაძე, ჩუბიკა ასოლები და იქ დაგხვდა ოლეგა წიმჩენკო. და აი მაგ დღესაც რაღაცებს მასმენინებდა რომ აი რა გავაკეთოთ ერთად და რაღაც რაღაც და საბოლოოდ რეალურად უკვე ირაკლის გარდაცვალების შემდეგ მომიწია ერთი ტრეკის გაკეთება და ისიც რაღაც უცნაურად მოხდა რომ გიორგი ასანიძე და გოგი ძოძუაშვილი მოვიდნენ ჩემთან და მითხეს რომ ტრიბუტა ალბომს ვაკეთებთ და დაგვინდაო რომ გააკეთო ამ ალბომის. აი ეს ყდა. და მეთქი ხო, ნუ გავაკეთე ეს რა და ამას რომ ვაკეთებდი ამ პროცესში უცებ მირეკავენ რომ და უცებ გაახსენდათ რომ მეც რაღაცა მუსიკას ვაკეთებ და მითხეს რომ ვაი შენ დაგვავიწყდიო იქ იმაში. ხო და დარჩენილიაო რამდენიმე სიმღერაო რომელიც ანუ რაც არ განაწილდაო სხვებზე. ხო და მე მქონდა ერთ-ერთი ყველაზე ჩემი საყვარელი სიმღერა იყო Silent Swim რომელიც ჩემთვის აი ესეთ გარდამტეხ მომენტში მოვისმინე პირველად რომ წავედი საქართველოსდან და აი ამ საბჭოთა კავშირიდან ჯერ აი ბოლომდე არ გამოსული საქართველოსდან მოვხდი ბერლინში, მაგრამ ბერლინში მოვხდი მოსკოვის გავლით. და მაგ დროს მოსკოვში იყო ირაკლი და მივედით ამ რიჩნოი ვაგზალზე ცხოვრობდა მახსოვს. და გითხრა რომ რაღაც ახალი ვეშჩი გავაკეთეო და გვიმღერა Silent Swim. ხო და მე ამათ რო ვკითხე რა სიმღერებია დარჩენილიო, პირველი მისხრე Silent Swim და მეთქე მაგას მე ვაკეთებ თქო ნამდვილად და მე გავაკეთე აი ეს ტრეკი, მოусმინოთ და მე გავაგრძელებ. არ იტვირთება, კარგით, მოს ნუ მე მოისმენთ, არა აქვს მაგას მნიშვნელობა. ახლა ისევ დაუბრუნდები 90-იანების დასაწყისში, როდესაც პირველად შევხვდი რეაქტიულ კლუბს და პირველად ვნახე რას აკეთებდნენ და რეალურად მე ვთვლი რომ იცი როგორი რაღაცაა აი მუსიკაში ვთქვათ ხო
ჩემთვის ერთ-ერთი ესეთი გარდამტეხი მომენტი, რაც მოხდა მუსიკის ისტორიაში მე-20 საუკუნის, არის ახლახანს რაღაც გადაცემა იყო და ზუსტად იგი რაღაც კითხვა დამისვეს და ეს უთხარი და გამახსენდა ახლა რა. როდესაც ჯონ კეიჯმა დაუკრა თავისი ნაწარმოები 3:34. იცით ეს ნაწარმოები? მოკლედ სხვადასხვანაირად სრულდება, ანუ პირველი შესრულება იყო ესეთი, რომ პიანისტი გამოდის სცენაზე, ჩდება როიალთან და 3:34 წამი ზის ჩუმად და არაფერს არ უკრავს. 3:34 წამის შემდეგ დგება, თავს უკრავს მაყურებელს და გადის. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ნაწარმოები, ახლა გეტყვით რატომ. ამითი კეიჯმა რეალურად მის შემდეგ ვინც მოდიოდა კომპოზიტორები იმათ აბსოლუტურად მოუხსნა ყველანაირი ჩარჩო, რომელშიც მანამდე მუსიკა იჯდა. ამით მან თქვა, რომ ყველაფერი ჩვენს გარშემო, ყველა ბგერა არის მუსიკა და არ არის მუსიკა აუცილებლად ჰარმონია, ჰარმონიის რიტმის და ვთქვათ რაღაცა მელოდიის აი ეგ რაღაც ფორმა, რაც მანამდე მუსიკას ჰქონდა. და ამიტომ მაგის შემდეგ ძალიან ბევრი რამე შეიცვალა მუსიკაში. ეხა ეს რატო ვთქვი, რომ ეს ეხება ძალიან ბევრ რაღაცას. ჩვენ ქართველები ვართ ცოტა ნეოფობები და სიახლის გვეშინია. და ამისგან ძალიან ბევრი პრობლემა ჩდება საერთოდ რა. აი იმ დროს 90-იანების დასაწყისში აი კოტემ რაც მოყვა, რაც ხდებოდა ამ ქვეყანაში. მაგ დროს ირაკლი და კოტე რასაც აკეთებდნენ იყო ის, რაც 90-იან წლებში კეიჯმა გააკეთა თქვათ მუსიკაში. ჩემთვის ეგრეა, იმიტომ რომ ჩვენ მე აი ირაკლიზე 10 წლით უმცროსებს და კოტეზე 20 წლით უმცროსების თაობას, ხო? მოგვეხსნა აბსოლუტურად აი ეს რაღაცა აკრძალვები რაღაცებთან. ჩვენ ცხოვრობთ საბჭოთა კავშირში, მე საბჭოთა კავშირში გავიზარდე, თქვენ არ გახსოვთ საბჭოთა კავშირი რა არის. როცა რაღაცას სკოლაში ამერიკა არ ახსენო და რაღაცებს რომ მეუბნებოდნენ მშობლები, იმიტომ რომ იქ ვიღაცა კგბ-ში ნიკი იჯდა და მე სამსახურში დავდარეკავდნენ იქ და ეტყოდნენ რომ ის რაღაცაზე ლაპარაკობს. ან ძალიან რთული ქვეყანა იყო. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბედნიერი ბავშვობა მქონდა, ნუ ბავშვები სხვანაირად აღიქვამენ ყველაფერს, მაგრამ მე რო იზრდები, მე ხვდები, რომ რა ხდებოდა საერთოდ იქ რა. და აი მაქედან ჯერ კიდე რო არ არის გამოსული ქვეყანა და აი მაგნდ ამდენად გახსნილ და საინტერესო და ახალ რაღაცას რო ხედავ, შენთვის არის იმხელა სტიმული, რომ რეალურად ძალიან დიდი წვლილი იმაში, რომ ვთქვათ მე დავიწყე ესე ელექტრონული მუსიკის კეთება, როცა ელექტროობა არისო საქართველოში, არის ირაკლის და კოტეს დამსახურება. და აი იმისი, რაც მაშინ ხდებოდა რა. ეხლა ერთ იმას გავიხსენებ. აი ხუჩა და გოჩა გადავიღეთ იქ ტელევიზიაში და ღამე შეხედვართ სამონტაჟოში და ვამონტაჟებთ ამ ხუჩას და გოჩას. როგორცა ვიღება კარები და შემოდიან ვიღაც ავტომატიანი ტიპები. ვერ გაიგებ, მილიციელია და საყაჩაღებლად მოვიდა, დაცვა, ვერ გაიგებ ვინ არის. ვიღაც ტიპები არიან ავტომატებით. მე როგორც გაირკვა რაღაცა პოლუ მილიცია, პოლუ რაღაც გვარდია, პოლუ მხე, არ ვიცი, ვიღაცები იყვნენ. და ნუ ჩვენ რა თქმა უნდა უკაცრავად ჩავიჯვით და ვზივართ აი ესე. ვამონტაჟებთ ამ იმას და ჩართული გვაქვს ეს რა. ან ჯერ ხუჩამ და გოჩამდე არ მივსულვართ. ჯერ რაღაც შესავალი იქ მონტაჟდება, რაღაცა კადრები, რაღაცები. და ესენ უსებ მოულოდნელად გვთავაზობენ მოსაწევს. აი ეს ტიპები. და ნუ გააზის მოსაწევი, რაღაცა მოუწიეთ რაღაც, რა მოუწიეთ, დავიწყეთ ახლა მონტაჟი, ესენიც დაგვისხდნენ იქ და უყურებენ და ჩავრთეთ ახლა და ეს ხუჩა და გოჩა არის რა. და ნუ ესენი გაგიუსმენენ ეგეთ პანჩი სამნი კარალჩე გადაირენ. აუ ეს რა მაგარია, რაღაცებს იძახიან და ერთი დგას მაგარი დაბღვერილი.
და ბოლომდე მოусმინა და იმათმა კიდე გააგრძელეს ეს რა მაგარიო და ესე ხელი კრა და ბიჭო ჩვენზეაო ესე უცებელობდნენ და აი ახლა ვიფიქრეთ რომ ეხლა თუ დაგვადეს ეს ისინი რა ქვია და მარა არ ვიცი ალბათ თრიაკმა უფრო ისე იმოქმედა მათზე რაღაცა ისეთ გახარებულები წავიდნენ და ისიც მოეწონათ რომ მაგაძე იყო და მაგა ეგ ძალიან ისეთი რაღაც მოუყევი ახლა წარმოიდგინეთ ახლა ანუ ეს ლექსი შეიძლება იმათმა მე დაყარეს ის ავტომატები მე არ ვიცი მაგრამ მე იმედი მაქვს რა იქიდან ისეთები წავიდნენ იმდენად მიხვდნენ რომ ეს მაგაძეა იმ დღეს ნახდათ არავინ არ მოუკლავთ ხო რაღაც ძალიან გახარებულები იყვნენ რა ხო და ანუ ეგეთ ისტორიებს აღარ გავიხსენებ, ბევრი რაღაცები ხდებოდა ეგეთი. ეხა მოუყვები, ანუ ეს იყო ჩემი გაცნ, ანუ მე გავიცანი კოტე და ირაკლი. როდესაც უკვე უფრო მეგობრული ურთიერთობა გაჩნდა, ეს მოხდა 94 წელს. 94 წელს რამდენი წლის ვიყავი? 22 წლის ვიყავი მე. და მე და ჩემმა მეგობრებმა მაშინ მეგობარი იყო ჩემი პირველი ცოლი მაია სუმბაძე, ჯერ მეგობარი იყო, ჯერ ცოლი არისო. ჩემი და სალომე მაჩაიძე და გიო სუმბაძე. არტისტია ისიც მხატვარი. და გავაკეთეთ გამოფენა ეგეთი დავარქვით ფია შტუკ. და შარდენზე რაღაცა პატარა აკადემიას ქონდა რაღაცა თექის სახელოსნო თუ რაღაცა და ის მოქცეს პირველი სართული რომ რაც გინდათ გააკეთეთ. და რაც გინდათ გააკეთეთ, რაც კი გაგვიკეთებია, ყველაფერი გამოფინეთ, გავაკარით ლექსები, ნახატები, ფოტოები, რაღაცა ქსეროქსები, ასე გავჭედეთ ეს ისა და ყველას დაუძახეთ რა. და მაშინ მახსოვს პირველი რეაქცია, ირაკლი და კოტე მოვიდნენ. და ნახეს ეს კარაჩე და ეგრევე ირაკლი მთქვა, აქედან მივდივართ ჩემთანო და ნუ აი იყო პირველი ესეთი სპანტირო და წავედით მე ირაკლისთან. ეგ იყო პირველი უკვე ისე გაცნობა, რომ დამეგობრება, ასე ვთქვათ რა. მე სულ ეკვეთებ, ანუ ის არისო, რომ მე და ირაკლი ერთმანეთთან დავდიოდი სტუმრად, ხშირ-ხშირათან რაღაცა. სულ კი, მეც მივდიოდი ხოლმე, ირაკლიც მოდიოდა ხოლმე ჩემთან, მაგრამ ეს ხდებოდა რაღაცა დიდი პერიოდების გამოტოვებით. ნუ ესე ხდებოდით ახლა ქალაქში, როცა რაღაცა ხდებოდა. იმ დროს ეხლა რატო დავდიოდი რომ თქვი რომ ერთმანეთთან დავდიოდი იმ დროს კაფეები არისო და არაფერი არისო იმ დროს ერთმანეთთან სტუმრად დავდიოდით სახლში ხდებოდა ეს ხო სახლებში ხდებოდა აი რაც კოტე მოყვა ეხლა ირაკლის სახლში დაიწყო რეაქტიული კლუბი ხო და რაღაც მხრივ ძალიან მაგარი იყო რა ეგ რაღაცა ქონდა თავისი რაც ეხლა აღარ არის გაქრა ეგ ის რა ეს სახლებში რაღაცები რო ხდებოდა, სახლური კლუბები. იყო მაგარი. ეხლა კლუბებია, რომელშიც მე არ ვიცი, მე არ დავდივარ კლუბებში, მივდივარ ხოლმე თუ მეძახიან დასაკრავად, მაგრამ ესეთი მაგარი რაღაცები აღარ ხდებოდა, მინდა რომ მოხდეს ისევ რა. შეიძლება ეს იმის გამოა, რომ ისეთი წინააღმდეგობა აღარ არის რაღაცებში, მაგრამ რო დაფიქრდეთ კიდე უარესი წინააღმდეგობები გაჩნდა, რაღაც სხვა. და აი ამ სხვა წინააღმდეგობებს რომ რაღაცნაირად შეებრძოლოთ, ხო? მე მგონი ცოტა ირაკლი ჩარკვიანები ყველა უნდა გახდეთ, იმიტომ რომ ირაკლი აი ამ თავის თელიამ თავის პერფორმინგი, თელი მაგის ცხოვრება იყო პერფორმანსი, აი სულ რაღაცას აკეთებდა, სულ რაღაცას აწყობდა, სულ აი კოტე რასაც იძახის, რომ ვეუბნებოდი რომ სახლიდან არ გახვიდე შენო, ხო? აი სუ მაგ იმაში იყო, მდგომარეობაში რა. და მე მგონი ახლაც საჭიროა, რომ რაღაცნაირად შევანჯღრიოთ ეს საზოგადოება, საერთოდ ახლა რაც ხდება გარშემო რა. მე ვთვლი რომ კიდე რაღაცები არა, რაღაცა ისეთები ხდება რა. და მე მგონი შესანიშნავი არის. და ამიტომ გეთანხმები, რომ რეაქტიული კლუბი უნდა გაიხსნას და უკვე ისეთი ადგილი უნდა გახდეს რა, სადაც
მართლა მოხდება რაღაცა რა, იმიტომ რომ მე როგორც უყურებ არაფერი არ ხდება ჯერჯერობით, რაღაცა პატარ-პატარა რაღაცა ჩხვლეტები არის სულ რა. და მაშინ იყო რაღაცა უროს ჩარწმასავით ეს ყველაფერი რას კეთდებოდა პრინციპში 90-იანების აი ამ პირველ ნახევარში. ეხლა კიდე რა მოგიყვეთ ირაკლიზე? ერთ უცნაურ ისტორიას მოგიყვებით, არ ვიცი რომ მე ეგეცა ისე მახსოვს რა, და რაღაცა ძალიან სიურეალისტური იყო ჩემთვის. ალბათ აბსოლუტურად ფიზიოლოგიურია რაღაცა, მაგრამ იმ მომენტში იყო ძალიან სიურეალისტური რა. ჩემთან იყო მოსული ეგ და ერთ-ერთი მისი გოგო, რომლებიც ბევრი რამდენიმე ყავდა, ესე ბევრი არ ყოლია, მაგრამ რამდენიმე ყავდა ესე რაღაცა დიდი პერიოდებით რა. ჰა? პატპევკა, ხო? ერთ-ერთი პატპევკა იყო მოსული და ნუ შედავართ რაღაცაზე ვლაპარაკობთ რა. ჩემი შვილი იყო, არ ვიცი, 3 წლის თუ რაღაცა და მე მგონი ერთადერთი ის იყო, ვინც ყველას გჯობნიდა ლაპარაკში, იმიტომ რომ ბავშვებიდან რომ დაიწყო ლაპარაკი, დღემდე ვერ ჩუმდება, სულ ლაპარაკობს. და ის რაღაცნაირად მოუტეხეთ იქით სადღაც ოთახში და ესე ვბაზრობთ რაღაცას რა. ხო და გამოვიდა მაქსიმე და ირაკლის უყურებს და რაღაცა სახე ეცვლება აშკარად, ხედავ და გავხედე ირაკლის და ხედავ ირაკლის ზის და მოზდის თვალიდან სისხლი, აი ესე. თმეთქი რა გჭირს თქო? და რა მჭირს რაღაცა და სარკეში ჩავახედე და კაროჩე ირაკლი დაიზმენდა. აი მანდ მივხვდი რომ აი ნამდვილი მისტიური შიში დაემართა რაღაცა. ის კი არის ფიქრა რომ რაღაცა ის კაპილარი გასკდა და წამოვიდა. ოო დაჯდა ესე კაროჩე. პატპევკამ დაამიწა ეგრევე, იმიტომ რომ მაგ დროს ისეთი პატპევკა ყავდა ძალიან მიწიერი. რაღა ეს შეჩემ არაფერი არ ჭირს უთხრა რაღაცა. ხო მიხვდი ვიზაც ვიძა. მარა კაროჩე მაგის შემდეგ რომ ხვდებოდო ხოლმე მარტო მაგას იხსენდა, ბიჭო რა იყო ეს თო? ეგეთ პლანში იყოს. ნუ წარმოიდგინე, მეს გული გამისკა, თვალიდან სისხლი უცებ. ხო? ყველაზე ნაკლებად ხვდებოდით ხოლმე, არ ვიცი რის გამო, ალბათ იმის გამო რომ მე მაგ დროს უკვე რაღაცა ბერლინში წავე, ნახევარი წელი ბერლინში ვიყავი ხოლმე, აქ მე ცოტა ხანი ჩამოვდიოდი, მივდიოდი რაღაცა, აი მეფობის პერიოდში ყველაზე ნაკლებად მქონდა ურთიერთობა ირაკლისთან პრინციპში რა. და აი ეს ბოლო დაბადების დღეზე სასვლა მაგარი უცნაური იყო, იმიტომ რომ აიღეთ ძალიან სპონტანურად მოხდა. და კაკრას მე კაკრასის პერიოდი იყო, როცა აკეთებდა ძირს მეფეს მაგ ალბომს. და მე ეს სურა მე მომდა ხოლმე მეფე და რაღაცა და ოთო გადაობდა ბაგრატიონი, აი მეფე და ეს რაღაცებს იცახდა. ხო და თვითონაც იასნია, ხო? ხო და აი ქრო ავედი და მაგ დროს მივხვდი კაკრას აი მეფის მთელი ეს მთელი ეგ პერფორმანსი რისთვის იყო ამდენ წლიანი მეფობის. და იქ რაღაცები მომასმენინა და ეს ძირს მეფე და რაღაცა და ძალიან უცნაური დაბადების დღე იყო რა. ძალიან ცოტა ხალხი ვიყავით. რაღაცებზე ვლავ, აი ძალიან სტრანი იყო. და რატომღაც ირაკლი იყო მაგარი ნაწყენი. ბიჭო, არავინ არ მოვიდა თო მეუბნებო. მარტო ჩვენ ვიყავით. მე, გიო, ჩუბიკა და ოლეგა ციმჩენკო და ოპერატორი. აი ეს ოპერატორმა გამაგიშა რა. მაგ დროს იყო ეს ისა რა ქვია, ირაკლის და კეთათოს ცხოვრებას რო უყურებდით პირველ სტერეოზე თუ რა არხზე იყო. ხო და მაესტროზე. რო ავდიოდით, ეგ ვაფშე არ გვახსოვდა, ჩვენ ტელევიზორს არ უყურებდით. ნუ ეს კი მახსოვდა რო არის, მაგრამ რო ავდიოდით, მაგ დროს არ მიფიქრია, რომ ეხა უცებ ოპერატორი მოვა კიდე ვიღაც.
და ძალიან უცნაური იყო. უცებ შემოვიდა ვიღაც უცხოო ტიპი და თქვენმა ყურადღებას ნუ მომაქცევს და დადგა კამერით ესე და გვიღებს. ხო იცი ეგრევე რაღაცა ჩერდები, ვეღარ ლაპარაკობ რაღაცა ეს პანჩი ხარ რა. ეგეც რაღაცა ეს მეფეს ერთ-ერთი ატრიბუტიკა იყო, მე მგონი ეგ გადაცემა რა. მაგრამ სამაგიეროდ დარჩა. და მაგარია. ეხლა რაც შეეხება ირაკლის მუსიკას. ირაკლის ქონდა ნიჭი იმის, რომ ნებისმიერი სიმღერა, ანუ თავისაზე არ ვლაპარაკობ, აი სხვა სიმღერაც რომ აი რაღაცა რომ ემღერა, აი ეხლა რომ არ დაიდარდოზე რაღაცებს მღერიან, ხო? დარწმუნებული ვარ, რომ იტყოდა რომ აი ამას ეხლა მე ვიმღერებ და გახდება ჰიტი და გახდებოდა ჰიტი, იმიტომ რომ აი ეგ ნიჭი ქონდა, რომ ნებისმიერი სიმღერისგან აკეთებდა ჰიტს, ოღონდ ეს არ იყო მარტო მუსიკალური ფორმა ამისი, თვითონ პერფორმინგის ფორმა იყო ისეთი, რასაც როგორ საკეთებდა, როგორ იაზრებდა ამ მუსიკას და როგორ გაწოდებდა, ხო? ეგ ქმნიდა იმას, რომ რეალურად ჩემთვის ალბათ 100%, ჩემთვის 100%, მაგრამ მოდი ისე ვთქვათ ობიექტურად, რომ 95% ირკლიმ რაც გააკეთა მუსიკაში არის ჰიტები. და როგორც კი იწყებს სიმღერას, გესმის ეგრევე აყვები რა, ეგრევე გახს, ანუ გამახსოვრდება, აი ესეთი ფორმა არის რა, რაღაცა ძალიან მაგარი და ამ დროს არ არის აი ეს რაღაცა შლაგერის ფორმა, რაც აი სამი აკორდი თუ რაღაცა და ერთი რაღაცა ფორმულით შექმნილი ჰიტი რაც არის, მაგას არ გულისხმობ რა. სულ სხვა რაღაცაა. მე იყო საოცრად ეკლექტური, იმიტომ რომ აი იმ ხელა სპექტრი ქონდა მუსიკალური. იმდენ რაღაცას აკეთებდა რა, სხვადასხვანაირს აბსოლუტურად. და ძალიან დიდი რაღაცა დატოვა, მე ვთვლი რომ არა მარტო საქართველოსთვის, რაღაცა დრო გავადა, ანუ ისეთი რაღაც დატოვა მუსიკაში რა, საოცარი, რომელიც სულ იქნება რა და არ არის ლოკალური არ არის ირაკლი რა. ირაკლი არის ესეთი ფენომენი. თელი მსოფლიოსთვის. ჩემი აზრით. არა, საბავშ ყველაფერს ყველანაირად ის ქონდა რა, რაღაც საოცარი ტიპი იყო. ხო და კიდე ერთ იმას გავიხსენებ, ერთი აი იმ დასაწყისი მეგობრობის ჩვენთვის მაშინ რო აუ ირაკლი და კოტე აი რაღაცა რო იყო, აი მაგ პერიოდის კაკრას რო აი ჩვენი გამოფენის შემდეგი პერიოდი იყო და გოგის ძოძუაშვილს ჰქონდა ჯგუფი Mother on Mondays მაგ დროს და ირაკლიმ გოგის უთხრა რომ გოგის და გოგლიკას რომ კონცერტს ვაკეთებო პიონერთა სასახლეშიო და დავაი თქვენ დაუკარითო ჩემამდეო და მერე მე დაუკრავო და ნუ ეგ მაგარი პონტი იყო მაშინ და რაღაცა და მერე დაგვირეკა მე და სალომეს ბიჭო მაგარი სუხოი პონტია იქ არაფერი არ არის გვეუბნება რა და ეგებ რამე გააკეთოთ რა აი როდის არის ვემ ანუ გააკეთოთ ეს დეკორაცია რა როდის არის კონცერტი ხვალ აუ ხვალ და იასნეა უთხარით რომ კი აბა რა გავაკეთებთ და მახსოვს მაგარი ღამე იყო სადღაც ვიპოვნეთ ძველი შპალერის ხვიები იყო უზარმაზარი რა ესენი ერთმანეთზე გადავაწებეთ და ამებზე დავხატეთ ორი დიდი ფრთა და პაპიამაშესგან გავაკეთეთ დიდი დირიჟაბლი. ალბათ ერთი 3 მეტრი იყო ეს სიგანეში რა. და ესეთი აბიომნი დირიჟაბლი იყო და ამ დირიჟაბლზე ეწერა War is over. ხო და აი არიტვირთება ეს ვიდეო. რომელშიც ეგ ჩანს ეგ ის რა ქვია და ძალიან მაგარი კონცერტი იყო. მაგ დროს
პატპეუკაში პირველი ლედი ყავდა ეხანდელი მაკამღეროდა მაგ დროს და ძალიან მაგარი კონცერტი იყო ჯერ იმათმა დააუკრეს და ეგ მახსოვს ძალიან მაგრო დაიწყეს მაგრამ მანდე იმ დაკრა და პლასტიკაზე გამახსენდა რა და უცებ ხედა უკრიდან გამოვარდა ირაკლი კაროჩე და დაიწყო ცეკვა და ირაკლი რო გამოვარდა ცეკვა დაიწყო ეგრევე ახტნენ ვიღაცები ავარდნენ სცენაზე აი ეგის კონდა მაშინ როგორი რაღაცა იყო იცი კონცერტზე რო ამდგარ იყო და ვიღაც ცეკვა დაეწყო არ ცეკვავდნენ ისხდნენ ხალხი და უსმენდნენ ესე რაღაცას რა და აი იქ მოხდა ეს ჩემ თვალწინ რაღაცა ისა რომ ვიღაცები ახტნენ სცენაზე ავარდნენ იქ უკან ცეკვავდნენ აქ წინ ვიღაცები ცეკვავდნენ და ну რაღაცა ის იყო გახსოვს ფილარმონიაში რო დგებოდნენ ტიპები ცეკვას რო იყებდნენ და დაცვა რომ მოდიოდა რომ სვავდა როკ ფესტივალი იყო ფილარმონიაში და ну აი უკრავენ რაღაცა და წინ ვიღაცა ადგება და ვიღაც ტიპი მოდის და სვავს ესე რა რო ცეკვა არ შეიძლება თუ რაღაც აბა აგრეთ ჩაიო რა ვიღოთ Boys and the girls love each other in the beautiful boys ეხლა ეს ფები ცოცხლებს გავს ეხლა რა შევხედე სხვა სიმღერაა და სხვა სიმღერა. დრამერი უკრავდა და აღარ გაგრძელდა რა. ო, ნუ აი ეგ არის. დირიჟაბლი არ ჩანს იმაში, იმიტომ რომ კადრი რაღაცა ისეთი იყო, რა. ხო, მაგრა დაატასავებენ. ეგ მახსოვს ერთი ის იყო, რა. იქ მივედი გიოსთან, სუმბაძესთან რა და ბებიომის შეკითხები, გიო სად არის მეთქი? გიოს კონცერტი აქვს მეთქი. მეთქი რა კონცერტი აქვს მეთქი? ფილარმონიაში მეთქი. აბა ბებიისთვის რა იყო? ეს ფილარ თურმე აი ეს კონცერტი როკ ის რო იყო რა. და მანდიყო პირველად გოგლიკა და გიო ერთად აი გოგლიკა ახლა ვინც მღეროდა. ერ გადაწყვიტეს რომ როკ ფესტივალია და დავაი გრუპა გავაკეთოთო რა წინა დღეს. და უთხრეს რომ ჩვენს ვიმღერებთო რაღაცა. და გოგლიკა რაღაცას მღეროდა. და მე უცებ აი ესე კულისებიდან გამოდიოდა სუმბაძე რაღაცას იძახდა ესეთ ბოთნში რაღაცა ილაპარაკებდა რაღაცა და გადიოდა ეს არა ხო
ირაკლი სიმღერას რო იწებდა ომი მთავრდებოდა. ეგ ნამდვილად ეგრე იყო რა. და ლექსსაც რო იძახდნენ ირაკლი და კოტე, ომი მთავრდებოდა უკვე მოგიყევით ეგ ისტორია, რეალურად პატარა ლოკალური ომი მოსალოდნელი იყო იმ მომენტში, რომელიც უცებ გაჩერდა. რა ვიცი, მე ბევრს ვერ მოუყვები ესე, იმდენს რამდენ კოტეს შეუძლია მოყვეს ირაკლის. ხო, ძალიან ის არის, რა ქვია, ძნელია და მე ერთი რამე მინდა გისურვოთ კი არა, გთხოვოთ. რომ რაც შეიძლება მეტი ექსპერიმენტები აკეთეთ და ახალი რაღაცა აკეთეთ და არასდროს რაღაც სიახლის არ შეგეშინდეთ რა. და არასდროს არ თქვათ ეგეთი რაღაცა, რომ აი დაკვირვებული ვარ, ეგ ტენდენცია არის საქართველოში. აი რაღაც ახალს რო უსმენს ადამიანი, ხო? თქვათ საზღვარგარეთ. რომ მოუსმენს ტიპი და არ მოეწონება, იტყვის რომ მე ეს არ მომწონს. და საქართველოში რომ მოუსმენს რაღაც ახალს და არ მოეწონება კი არა, ვერ გაიგებს. ეგრევე შიში უჩდებათ და იზახის რომ ეს უნდა აი ეს არ უნდა არსებობდეს. ეგეთი რამე არ უნდა ვაფშე ეს რა არის? ეს არ უნდა არსებობდეს, რასაც ესე იძახდნენ რეაქტიულ კლუბზეც და ძალიან ბევრ რაღაცაზე რა. და როგორ ფიქრობთ ხო, არ უნდა არსებობდეს რეაქტიული კლუბი, უნდა არსებობდეს და ირაკლის მუსიკა უნდა არსებობდეს, ხო? და თქვენ ვიცი რომ არ გეშინიათ სიახლის, მაგრამ ძალიან ბევრია ვისაც ეშინია ამ სიახლეების და ვერ იღებენ ამ სიახლეს, იმიტომ რომ რაღაცა მართლა აი ეს შიში აქვს, რა ჩვენ წინაპრებს რო ჭექაქუხილის ეშინოდათ, მე მგონი ეგრე ეშინიათ რაღაცეების რა. და მე არასწორად ესმით რაღაცეები და სხვა რამის ეშინიათ კიდე რა. იმ დღეს ტაქსიში ვიჯექი და ვიღაც ბაბუ იყო. ტაქსი საერთოდ არის ინდიკატორი იმისი, რა ხდება ქვეყანაში. ხო? ეხლა ახალი თემა არის, ევროპა გვინდა ეხლა ჩვენ ბაბუ, აი ეგ არის ეხლა ახალი პონტი რა. და ეს ბაბუ მებაზრება რომ ევროპა არ გვინდა, კაცი კაცს რომ რაღაცებს იძახის და ბოლოს გადავირიე რა, მივხვდი რომ ტიპს ეშინია რომ ევროპასთან შევერთდებით თუ არა, ჩამოვლენ და მე ვთქარი, აი თქვენ თქო ბაბუ, მეთქი თქვენ არავინ არ მოგწნავთ, თქო ვთქარ. და დაჩუნდა. ამით დავამთავრებ დღეს. მადლობთ. თუ კითხვა გაქვთ ვინმეს რამე, აქ ვარ. ანუ რისი კითხვა მინდა, თითქოს ტაბუდადებულია, თითქოს ყველა მისით ირაკლის და ნარკოტიკის ურთიერთობა. და ანუ კითხვა შემდეგში, რეალურად ირაკლი შეუშალა ხელი ნარკოტიკმა თუ პირიქით? იცი როგორი რაღაცაა, ტაბუდადებული ირაკლის და ნარკოტიკების ურთიერთობა კი არ არის, ტაბუდადებულია ყველა ხელოვანის და ნარკოტიკების ურთიერთობა. არავინ არ ლაპარაკობს სარტრზე და ნარკომანიაზე, არავინ არ ლაპარაკობს ვისოცკიზე მაგალითად და ნარკომანიაზე. არა, ძალიან ბევრი ხელოვანი მთელი სიურეალისტები ნარკომანები იყვნენ, პირდაპირ შემიძლია გითხრათ და პირდაპირ იძახდნენ ამას, იმიტომ რომ ძალიან პირდაპირ კავშირში იყო, ვთქვათ ეს ამას. მე ვერ გეტყვი, ახლა ხელი შეუშალა. ჩემი აზრით, იცი როგორი რაღაცაა, რომ როცა ფიზიოლოგიას ინგრევ შენსას, ანუ ნარკოტიკებით, ეს არის, ну, ძალიან ცუდია, იმიტომ რომ რეალურად შენ თავს ართმევ იმ ხალხს, ვისაც შენ უყვარხარ, ხო?
მაგრამ მეორე მხარეც არის რა რაღაცა, იმიტომ რომ ადამიანი არის თავისუფალი არსება და თავის გადასაწყვეტია, უნდა თუ არ უნდა რაღაცის გაკეთება. მე ნამდვილად ვერ ვიტყვი ახლა ირაკლის ხელი შეუშალა თუ არა ნარკოტიკებთან ურთიერთობამ იმაში, რასაც აკეთებდა. ალბათ არ შეუშალა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაც გააკეთა და ძალიან ბევრი რამის აკეთებდა და ძალიან მაგარს. ეგ ისე თემაა საერთოდ ეს ნარკოტიკები რა. არა, რა თქმა უნდა. მე მოსაწევს ნარკოტიკად არ ვთვლი, უკვე ძალიან დიდი ბოძი. ყველა მაპატიოს მოსაწევს მე არ ვთვლი ნარკოტიკად. მე ნარკოტიკად ვთვლი ოპიატებს. ოპიატები ყველაფერს უშლის ხელს საერთოდ და ოპიატების შედეგი იყო აი ეს ავტომატიანი ტიპები რომ დადიოდნენ რა. ისინი კომფორტაბელურად გძნობდნენ თავს ზუსტად აი ეს იმაში. ამდვილად. ხო და ეს პრინციპულად იცი რა არის ადამიანებს რომლებსაც არ აქვთ კავშირი საერთოდ იმასთან. მაგათის ყველაფერი როგორც აი კანონისტვის, ჩვენი კანონისტვის. დღეს სულ ერთია რამდენი გრამია, რამდენი ის არის და ის და არის და ეს არის ბუნებრივი მცენარე და წამალია ეხლა. რა თქმა უნდა, ეხლა მთელ მსოფლიოში ხო. მაგრამ არ გვინდა ეხლა უნივერსიტეტში მაგის. ხო, მაგაზე ლაპარაკი, არ გვინდა. მე ერთადერთ რაღაცას ვიტყვი ეხლა, რადგან ნარკოტიკებზე იკითხეს, მე უბრალოდ მომსწრე ვიყავი. აი ეს რაღაცა ბიო თუ რაღაცა. რაღაც საოცრება. ეგ არის ჩემთვის იგივეა რაც ის ოპიატები, იმიტომ რომ ხალხი კვდება ამ ბიოსგან. საშინელებაა, მართლა დამიჯერეთ რა, თუ რაღაცა ის გექნებოდ, არ არა, ბიოთან ბიოს არ ხმენ, ეგ არის მარკეტინგი, ბიოს არ ხმენ. ეხლა ხო მოდნეა რომ ყველაფერი ბიო და რაღაცა და ვეგეტარიანელები ვართ და ეს ბიოპროდუქტია და იმას ის არ ურევია და ბიო დაარქვეს ნარკოტიკს. ნუ ხო მოგივიდეს თავში ეგეთი რამ. და ბიო ბიო. ხო და მე უბრალოდ ვნახე მცხეთაში რაღაცა ფესტივალი იყო. ელექტრონული მუსიკის ფესტივალი იყო ჩაკეტილი. ონ ჩაკეტილი იყო, ხალხს არ უშვებდნენ და შიგნით დადიოდნენ პატრულის მანქანები ფესტივალის ტერიტორიაზე. და ეს ბავშვები მიყავდათ ბღუჯებათ ესე იქ. და მე ჩემი მეგობრის შვილი წაიყვანეს რა და მე რაღაცა დაიქ დავტრიალდი მეთქი რა ხდება რაღაცა და მე ვნახეს და მეთქი სად წაიყვანეს მეთქი ბიოს ვეწეოდითო რა და წაგვიყვანესო და გითხაო რომ კიდე კაი ბიოს ეწეოდითო და მოსაწევს არაო პოლიციელმა არ ვიცი რა არ ვიცი რითი დავამთავრო ეს არ ვიცი ნუ კითხვები რაღაც უნდა შეიცვალოს ვინილი. იცი რა არის? ირაკლიმ რეალურად საზღვარგარეთ ჩაწერა სვანსონგსი, მე მგონი. დანარჩენი ყველაფერი აქ გამოვიდა საქართველოში. სვანსონგსი ჩაწერა და ისიც იმ დროს 90-იან წლებში ენთუზიაზმზე იყო, ეს ყველაფერი რეალურად ლეიბლიც არისო, მეგობრების, იქაური მეგობრები, აი რაღაც ეგრე ჩაიწერა ეს და გაკეთდა ეს კასეტა. ესეთი კასეტნე ალბომი, ოღონდ ნუ კასეტნე კელნში, ხო, და ჩაიწერა, ნუ ესე, ანუ ქარხნული წესით დამზადდა ოღონდ კასეტა. და მერე პრინციპში ირაკლის არ გამოუშვია იქ არაფერი და აქ ვინილი კი არა დისკები იმაზე რეკორდერზე წერდნენ აქ როგორ იწერებოდა ეგ დისკები ხო ისე recordable disk-ზე იწერება რეალურად ეგრე არ იბეჭდება ხო დისკი CD-ც იბეჭდება ანუ მატრიცა კეთდება და იბეჭდება ანუ და ვინილიც შესაბამისად ეგრევე რა და ამიტომ აქ ვერავინ ვერ დაბეჭდავდა ვინილს დღეს ეს შესაძლებელია და მე ვთვლი რომ არის იმის შანსი რომ შანსი კი არა და აუცილებელია რომ გაკეთდეს ეგ თან ახლა ისეთი მოდნე გახდა გახსნეს ისევ ქარხნები ვინილების იმიტომ რომ ხალხი ვინილებს ყიდულობს თავისუფლად შეიძლება მე მგონი მაგისტვის ფულის შევნა რომ მთელი ანტოლოგია გაკეთდეს თქვა ვინილზე
და ნორმალურ CD-ებზეც. ისე მე ვიტყოდი, რომ აი recordable disc-ებზე რო არის ჩაწერილი და გამოვიდეს ეს ყველაფერი და მე მგონი არის მაგის დრო უკვე რა, რომ რაღაც მთელი ფექი გამოიცეს ყველაფრის, რასაც ირაკლი აკეთებდა. ხო, უნდა გაკეთდეს ეგ. ну ყველამ იცის რომ საქართველოში ელექტრონული მუსიკა თქვენი წამოწყებულია და ბევრისთვის გახდით წამოწყებული რა ყოველ შემთხვევაში ტენდენცია თქვენ გავრცელეთ ასე თუ ისე და ბევრისთვის მისაბაძი გახდით და თქვენ როგორ ფიქრობთ აი თქვენი შვილისთვის მაქსიმესთვის მისაბაძი თქვენ უფრო იყავით თუ ირაკლი მის დღევანდელ შემოქმედებას თუ შევხედავთ და გავითვალისწინებთ მე არ დამიწყია ელექტრონული მუსიკის კეთება საქართველოში აქედან დავიწყოთ. აი ისეთი ელექტრონული მუსიკის, ანუ მე კლასიკურ მუსიკაში ელექტრონულის ხმარებაზე მაგზე არ მაქვს ლაპარაკი, იმიტომ რომ იყვნენ კიდე ვიღაცები, ეხლა სახელებს ვერ გავიხსენებ ნახდათ, მაგრამ ეს დაიწყეს დადამ და ირაკლიმ 80-იანი წლების ბოლოს. რეალურად არ იყო სუფთა ელექტრონული მუსიკა. ანუ ელექტროაკუსტიკური იყო და იქ სხვა ინსტრუმენტებიც ფიგურირებდა და სხვა, მაგრამ Children's Medicine და Georgian Dance Empire ნახევრად ელექტრონული ალბომებია და მე მაგ დროს ვიყავი 17 წლის. მე მუსიკის კეთება დავიწყე 23 წლის ასაკში. არა, დაჟე უფრო მერე. 24 წლის, ხო? უბრალოდ მე დავიწყე ესეთი სუფთა ელექტრონული მუსიკის კეთება და მე ჩავითრიე გოგი და ტუსა და უბრალოდ ის მოხდა რომ პირველი ესე საზღვარგარეთ რომ ალბომი გამოვიდა დისკზე ელექტრონული მუსიკის იყო ჩემი და ამიტომ ყველას გონია რომ მე დავიწყე ანუ არ დამიწყია მარტო მე ძიმა დადიანი პარალელურად მაგ დროს აკეთებდა ელექტრონულ მუსიკას და თქვენი შვილის შემოქმედაზე ხო და ჩემი შვილის შემოქმედაზე ძალიან ბევრმა რამემ იმოქმედა. ჩემი შვილი იზრდებოდა სახლში, რომ სადაც ძალიან ბევრი რაღაც ხდებოდა. მე მუსიკას ვაკეთებდი, იქ ირაკლი სტუმრად დადიოდა, გოგი ძოძუაშვილი ნათლია არის, მაქსიმესი და ძალიან ბევრმა რაღაცა მიმოქმედა ერთდროულად და მათ შორის ირაკლიმაც დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ მაქსიმე არის ჩემგან მე არა ვარ პერფორმერი. მე ვდგები ლეპტოპს გავხსნი და რაღაცას იქ ვაკეთებ და კაცმა არის ძრავშები, პროსტა მუსიკა ისმის რა და აი ეს პერფორმინგი რაც მაქსიმეს შეუძლია. მაგას სხვა მაგალითი ნახდათ არ ყოლია. ირაკლი ყავდა მაგალითი ეგეთი ვთქვა. მადლობთ. მადლობა. მე ძალიან მიხარია შენ რომ მაგას მეუბნები ხო? MC ლორის ხო ლორის ისა შვილი ნამდვილი რეპერი რა ეს სან ფრანცისკოელი ხალგაზდა ბიჭი ერთ-ერთი ჩვენი ამ ხო ელიავას ბაზრობაზე მოითხოვეს პერფორმენსის ჩატარება და იქ აი რეპი და ის ისინი ის დაიბნენ ისინი რა ქვია იქაური გამყიდველები და ისინი რომ გამოვიდა ერთი და ფანდური გამოიტანეს და ქართული რაღაცა ისინი ხო და აი მაქსიმე მიკი იყო წარმომადგენელი თავის ერთი ორ ამხანაგთან ერთად რომლებიც წარმოადგენდნენ ქართული რეპის და მინდა გითხრა არანაკლები და მე ერთათაც იმას ხნეს და მე აი რაღაცა პირველად ვიყავით დავინახე ეს ენერგია ეს ხო რეპი ხო ეს მარტო ეს ლექსი რაც ისმის და რაც ის ეს ერთია მაგრამ იქ ხო გრძნობ ეს ენერგია უცებ წამოვიდა და იქ დიდი ხანია რო არაფერი რო არაფერი საბურავების გაყიდვის მეტი და რაღაც ის მეტი რო არაფერი რო არ მომხდარა იმ ტერიტორიაზე უცებ ის ტერიტორია აი რაღაცნაირად განათთა თუ რა ვთქვი აი ცი როგორი ენერგია წამოვიდა და აი მაქსიმუმ მაგრამ მაშინ დავინახე რო მე ცოტა გამიკვირდა თან გამიხარდა თან ერთდროულად ასე რომ მინდა გითხრა რომ რა ვიცი აი მაქსიმა და თან ვისი გავლენის ქვეშ არის რა თქმა უნდა ხა შენი გავლენის ქვეშ აუცილებლად არის კი არა ჩემიცაც არის მაქსიმა ეს არის კიდე ცალკე რაღაცა მოვლენა მე მგონი რა მადლობთ ძალიან მიხარია შენ რომ მეუბნები არა გასლაპარაკი ამას იმით არ გეუბნები რომ შენ ჩემთვის ძალიან ძვირფასი ადამიანი ხარ და ჩემი ახლობელი ხარ და ის და მაგრამ აი მაქსიმა არის ცალკე კიდე მოვლენა რაღაც აი ნახავ ცოტა ხანი გავა და შენ
რაღაც თვითონ ნახავ რა. შენ ხა მაინც შენი შვილია და რაღაც ისე. ხო, მე ისე უყურებ, სუბიექტური ვარ, ხო, მაგრამ შეიძლება რაღაცა ნერვებს გიშლიდეს ისეთი რაღაც კვატის არის. ხო, იცი რა მიშლის, რასაც მე ვაკეთებდი, რომ დილის 8-საათზე ვიძინებდი ხოლმე და 3-მდე მეძინა და ხა მაგას მაგას იმოშვები მაგას. შვილი რო 3 დღეს ახში არ მოვა. ხო. ამ დროს იქ რაღაცა პოეზიას ითხოვს სხვა. კი. მადლობთ.